დედამიწაზე არსებული კარსტული უბსხურლების ათეულიდან 4 საქართველოში, აფხაზეთშია. გაგრის ქედზე მდებარე არაბიკის კირქვული მასივი გამოკვლევების თვალსაზრისით ერთ-ერთი უნიკალური ადგილია. კარსტვადი ქანები, რომლებიც წარმოშობენ ამ მიწისქვეშა საოცრებებს, ციცარიელებს, საქართველოში ძალიან დიდ ტერიტორიაზეა 45,000 კვადრატულ კილომეტრია გავრცელებული, მაგრამ ყველგან არ არის კარსტი განვითარებული, თუმცა აფხაზეთში ყველაზე დიდი პროცენტული მდგომარეობა აქვს, თითქმის 6% არის დაკავებული ამ მიწისქვეშა საოცრებებით. აფხაზეთი უნიკალურია კიდევ იმით ეს მიწისქვეშა საოცრებები, რომ აქ არის ყველაზე ღრმა სივრცე 2 კილომეტრზე უფრო მეტია, რომ წარმოგიდგენიათ და მეორე კარსტული მასივი მოცულობით კიდევ მსოფლიოში ყველაზე დიდია. კრუბერი, ვორონია, შემდგომში ვერევკინის სახელით მოხსენიებული გამოქვაბული ყველაზე ღრმა, რაც კი დღემდე აღმოუჩენიათ. მისი შესწავლა ჯერ კიდევ 60-იან წლებში დაიწყეს საქართველოს ვახუშტი ბაგრატიონის სახელობის გეოგრაფიის ინსტიტუტის კარსტულ სპელეოლოგიის მიმართულების მკვლევარებმა, პროფესორ ლევან მარუაშვილის ხელმძღვანელობით. ვინაიდან ინტერნეტ სივრცეში კრუბერზე ინფორმაცია არაერთგვაროვანია, შეფასებისთვის ამავე ინსტიტუტის მკვლევარებს მივმართეთ. გეომორფოლოგიის განყოფილების უფროსმა მეცნიერთა თანამშრომელმა მერაბ გონგაძემ დეტალებში გაიხსენა ქართველი სპელეოლოგების ექსპედიციები მთიან აფხაზეთში. ჩვენი საქართველოს კარსტული მღვიმეების კადასტრი, რომელიც შედგენილია ჩვენი ინსტიტუტის თანამშრომლების მიერ, ეს არის ზურაბ დადაშიძე, ჯუმბე ჯიშკარი და გოგური ციქარიშვილი, რომლებიც ძალიან ცნობილი სპელეოლოგები იყვნენ. აფხაზეთში თითქმის ყოველ წელიწადს წადიოდნენ, ისე იგი დაწყებული 70-იანი წლებიდან, 72 წლებიდან. აი ეს მთელი ჯგუფი გუგური მუდმივად, ესე იგი ბატონი ზურაბ ტინტილოზოვის, ანუ შემდეგ დადაშიძის ჯგუფში იყო ყოველთვის. ლევან მარუაშვილი, ჩვენი უდიდესი გეოგრაფი, პროფესორი, რომელმაც პირველი ექსპედიცია მის ხელმძღვანელობით ჩატარდა არაბიკას მასივზე და მიკვლეულ იქნა ეს მღვიმე. და უბსკრული აი ამ მისი კრუბერის, რომელიც შემდეგ კრუბერის სახელწოდება ეწოდა და პირველად ჩავიდნენ ჩვენი აი ეს მაშინდელი მკვლევარები, ეს იყო 1961 წელი. 60 წელსაც იყვნენ, მაგრამ ჩასვლა მოხდა 61-ში და იქ დაახლოებით 250 თუ 300 მეტრამდე წავიდნენ, მაგრამ მეტი აღჭურვილობა მათ აღარ ჰქონდათ უკვე. ისეთი რომ უფრო მათ ჩასულიყვნენ და ამიტომ ეს ჩასვლა ვეღარ მოხერხდა იმის შემდეგ. 1961 წელს სპელეო ჯგუფმა მიაკვლია ახალი ათონის გიგანტურ მღვიმეს კრუბერისთვის, ვეღარ მოიცალეს და იგი დარჩა ქართველი მკვლევარების მეთვალყურეობის მიღმა. ძალიან დიდი რაოდენობის თანხა სჭირდებოდა და აღჭურვილობა სჭირდება, რომელიც ჩვენ მაშინ არ ჰქონდა. ეხლა ჩასვლები რაც გაგეთდა და 2212 მეტრზე რო ჩავიდნენ, უაღრესად ახალი საჭურველი და აღჭურვილობა იყო და იმან შეაძლებინა ამ ჯგუფებს იქ ჩასვლა, თორემ მაშინ ჩვენ ეს არ ჰქონდა 60-იან წლებში. ამიტომ რახან აღმოჩნდა ათონის მღვიმე, გადაწონა ათონის მღვიმემ აი ეს მნიშვნელობა კრუბერისა და კრუბერი ცოტა არ იყოს მივიწყებული აღმოჩნდა. მერე დაიწყო ისე კვლევები და 1700 მეტრამდე აი ამ საბჭოთა პერიოდში მოახერხეს და ჩავიდნენ სხვადასხვა ჯგუფებმა, მაგრამ აი იმის შემდეგ რაც ჩვენ აფხაზეთი დავგარგეთ, იმის შემდეგ ჩვენი სპელეოლოგები ვეღარ შედიოდნენ, თუმცა მანამდე აი ეს მთელი ეს ჯგუფი 15 თუ 18 კაცი მუშაობდა ჩვენი გეოგრაფიის ინსტიტუტის, საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის გეოგრაფიის ინსტიტუტის, ვახუშტის გეოგრაფიის ინსტიტუტის სპელეოლოგიურ და კარსტოლოგიურ განყოფილებაში და ეს ჯგუფი მუშაობდა მთელი საქართველოს მასშტაბით და 1300 მღვიმე არის დღესდღეობის შესწავლილი და დაფიქსირებული მთელი საქართველოს მასშტაბით. კრუბერის გამოქვაბულის სიღრმე დღეის მონაცემებით 2212 მეტრს ითვლის. მღვიმეში გვხვდება მინიატურული სტალაქტიტები და სტალაგმიტები, ასევე ფარდები და ნაშალი მასალა. უბსკულში აღმოჩენილია ფაუნის არაერთი ენდემური სახეობა. არაბიკას მასივზე ძალიან ბევრი სხვადასხვა კარსტული სიცარიელები და უბსკულები და მღვიმეები მდებარეობს და ერთ-ერთი გამორჩეული არის კრუბერის მღვიმე, რომელიც 2212 მეტრის სიღრმეზე არის მიკვლეული ჯერჯერობით. ეს უკრაინელმა სპელეოლოგებმა ჩააღწიეს 2008-ში ბოლო ჩაღწევა იყო 2007-ში და მანამდეც რამდენჯერმე ჩავიდნენ ამ მღვიმეში, ამ უბსკულში და ჩააღწიეს აი ამ საბოლოო ჩაღწევის, ესე იგი სიღრმე ეს არის 2212 მეტრი. უბსკულების კატეგორიაში
კრუბერი არის ყველაზე ღრმა. მას შემდეგ, რაც აფხაზეთის ტერიტორია ჩვენთვის დროებით მიუწვდომელია, სადაო გახდა მისი სახელწოდებაც, რისი აღმოფხვრაც ჯერჯერობით ვერ ხერხდება. თვით გამოქვაბული კი იმდენად უზარმაზარია, რომ მის ფსკერამდე ჯერ ვერავინ ჩააღწია. ამ უფსკრულს აქვს თავისი გაგრძელება აუცილებლად. ის უფრო ღრმად ჩადის, მაგრამ აქ ჩასვლის პირობები ძალიან რთულია. პირველ რიგში რა არის ყველაზე დიდი სიძნელე? ეს არის წყლები, რომლებიც იქ მუდმივად მოძრაობენ, როგორც ვერტიკალურად, ასევე ჰორიზონტალურად. მერე მას აქვს ძალიან ბევრი სხვადასხვა განშტოება, როგორც ჰორიზონტალური, ასევე ვერტიკალური და აი ამ განშტოებაში მუდმივად მოძრაობს წყალი. მიწისქვეშა უნიკალური საოცრება, მიწისქვეშა ლანდშაფტი, ეს მღვიმეები და სხვა წარმონაქმნები არიან ჩვენი ყურადღების გარეშე. ჩვენ წუხვართ ამით, რომ ჩვენ ვეღარ მივდივართ იქ და ვერ ვასრულებთ იმ საქმიანობას მეცნიერულს დაცვით, ღონისძიებების შემუშავებას მას დაცვა ჭირდება და იმედი გვაქვს, რომ ეს სულ მალე ერთიანად იმ აფხაზურ მხარესთან ერთად შესაძლოა კიდევ სხვა წარმომადგენლებთან, განსაკუთრებით უკრაინელებთან ერთად ქართველი სპეციალისტები, რომლებიც ჯერჯერობით კიდევ დარჩნენ, ესე იგი შეასრულებენ იმ საქმიანობას, რომელიც აუცილებელია მეცნიერული გამოკვლევებისა და იმ პროექტების შესადგენად, რომლებიც მათ გამოადგება. ეს ისეთი ნოსტალგია, რომელიც იყო, მაგრამ დღეს ცოტა სხვაგვარად გვაქვს საქმე. იმედი გვაქვს, რომ ერთიან მთლიანობაში მოვაქცევთ ამას ყურადღების ქვეშ. მანამდე კი მეცნიერები ერთ რამეში თანხმდებიან. ყველაზე ღრმა უფსკრულის სტატუსს საქართველოში, კერძოდ აფხაზეთში მდებარე გამოქვაბულები ინარჩუნებენ. სიღრმეებში ჩაკერული საიდუმლოებების ამოხსნა დროის ამბავია მხოლოდ. ქართველი სპეციალისტები საჭირო და ხელსაყრელ სამუშაო პირობებს მოთმინებით ელოდებიან, რათა კიდევ ერთხელ შეახსენեն მსოფლიოს. აფხაზეთში ჩვენი საერთო ისტორია იწერება.